საქართველოს ტერიტორიაზე კანონიერად მყოფ უცხოელზე ორდინალური ვიზის გამცემ ორგანოდ სამოქალაქო რეესტრის სააგენტო განისაზღვრა. კანონმდებლობაში ცვლილების თანახმად 17 იანვრიდან საქართველოში ლეგალურად მყოფი უცხოელები ქვეყანაში დარჩენის შემთხვევაში უფლებამოსილნი არიან სწორედ ორდინალური ვიზის საფუძველზე ვიზიტი გაიხანგრძლივონ. ორდინალური ვიზის ორი სახეობა არსებობს: მრავალჯერადი მოქმედების 360-დღიანი ვადით და 90-დღიანი ერთჯერადი ვიზა. ეს არის ვიზები, რომელიც გაიცემა უკვე სამოქალაქო რეესტრის ყველა ტერიტორიულ სამსახურში. ამის საჭიროება გაჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ უფრო და უფრო მეტი უცხოელს უნდა საქართველოში შემოსვლა და შესაბამისად ჩვენ მათთვის კომფორტულ პროცედურას ვქმნით, რომ მათ დაისვენონ საქართველოში, გარკვეულწილად თანხა დახარჯონ ტურისტული თვალსაზრისით და შესაბამისად პრობლემა არ ქონდეთ ვიზის მიღების პროცესში. აი, ეს არის განცხადების ფორმა, რომელსაც ავსებს ყველა უცხოელი, ვისაც უნდა ვიზის მიღება საქართველოს ტერიტორიაზე. ეს არის ვიზის ბლანკები, რომელსაც შემდეგ ჩვენ უკვე პერსონალიზაციას უკეთებ და წერთ კონკრეტული პირის სახელს და გვარს და ამ ეს ვიზა შემდეგ უკვე დაიტანება პასპორტში. უკვე 190-ზე მეტი განცხადია მიღებული, აქედან ნახევარი განხილულია, 75 დადებითი გადაწყვეტილება იქნა, სულ რამოდენიმე გადაწყვეტილება იქნა მიღებული უარყოფითი. საკმაო ინტენსიობა შეიმჩნევა, განსაკუთრებით თბილისში, განსაკუთრებით აქტიურობენ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები.